შარვალი გაქვს დახეული, აშკარად გაქვს დარხეული. ან რის ჯერია? ვანო ტურაბელიძე გთხოვთ. წყალტუბოდან თბილისში ვანო ვოისისთვის ჩამოვიდა. ბრმა ქასთინგზე მან მხოლოდ ერთი მწვრთნელის შემობრუნება შეძლო. ხმა, რომელიც მომენტალურად მოსხავს პუბლიკას. ამ სიტყვებით შეაქო ანრიმ ვანო და თავისი გუნდის კარიც გაუღო. რინგზე შენ შეერკინები შენგან განსხვავებულ მომღერალს ალექსანდრე ქიტესაშვილს. ალექსანდრემ ბრმა ქასთინგზე ლეგენდარული ბრიტანული ჯგუფის Animals-ის პოპულარული სიმღერა იმღერა და მაშინვე მიიპყრო ანრის ყურადღება. ეს რინგი იქნება ძალიან გამორჩეული იმით, რომ იქნება ორი რადიკალური ფრთა. თქვენ შეასრულებთ ჯეიმს ბრაუნის და ლუჩიანო პავაროტის დუეტს. ძალიან მაგარი. ძალიან გამიხარდა, როდესაც ანრიმ წარმოიდგინა ჩემი მოწინააღმდეგე ალექსანდრე ქიტესაშვილი. გამიხარდა იმიტომ, რომ ძალიან განსხვავებული ტიპაჟები ვართ ორივე და აი სულ სხვადასხვა მიდგომა გვაქვს სიმღერისადმი. შეგიძლია ხმა გამაგონო? გამაოგნა რეპეტიციებზე ისეთი ტრანსფორმაცია განიცადა მისმა შესაძლებლობამ, არ ვიცი, სად ქონდა ეს რესურსი, ვერც ვიფიქრებდი ამდენს. ნუ უფრთხილდები ხმას, გამოუშვი, Made me electrolytes to take your soul to the door and made me the boots for the water in my Bibles ain't no. ვანოს სახით მე რავი ძალიან კაი მეგობარი შევიძინე მართლაც და გულის დამწყდება მაგარ რო წააგოს ნამდვილად. ნუ ისიც არ მინდა რომ მე წავაგო, მაგასაც ვიტყვი, მაგრამ ისიც არ მინდა რომ მაგან წააგოს. ნუ პროექტია ესეთი, რას ვიზავთ, ან ერთი მოიგებს, ან მეორე. გაციებული ვარ ახლა რაღაცა. არ გამაგონოთ, გაციებული ვარ და ისა გამთბარი. თავიდან ეს ადგილი. აი რა რატო? ეხლა ეს რა იყო? ჩვენი შოუ ნამდვილად იქნება ისეთი, რომ მოხდეს სიტყვაზე ან მე წავაგო ან ვანო, გვექნება ორივეს შანსი, რომ ჩვენ გავაგრძელოთ ვოისში სიმღერა. ნამდვილად გვექნება მაგის შანსი. მე ვგრძნობ და ვიცი, ეგრე იქნება. მაშ ასე, ორი ჟანრის სინთეზი, ოპერისა და სოულის. ეს ყველაფერი ახლა რინგზე ნახოთ. მას ძლიერი და ემოციური ხმა აქვს. მიესალმეთ ვანო ტურაბელიძე! მის წინააღმდეგ ვოისის ყველაზე გულჩათხრობილი, თუმცა ძლიერი და შთაბეჭდავი ხმის მქონე ალექსანდრე ქიტესაშვილი! რინგი დაიწყო! This is a man's world. This is a man's world. But I would be nothing, nothing, nothing but a woman or a girl. Oh. You see, made me the cars to take his soul to rule, and made me the train to carry him to the made me the electrolytes I take his soul to dark. And maybe the boots I don't wanna in my Bibles and no made it all. Oh, this is a man's world. Oh, but it would be nothing. I wanna go. L'uomo corre il potere ma lui non sa che il grande limite essere come si parla nel palmo stringe un'idea che non vive, chi è nella sua fantasia vuole, se non si accorge che poi nulla più senso si vive solo per sé, solo per sé. He's like, wow, nothing. He's lost. Nulla più senza te. But it would be nothing. Nulla più senza Wow, yeah. Nulla più senza te. Si vive solo per sé, solo per sé, solo per sé. This is a man's world. Wow. მადლობ, დიდი მადლობა. ბრავო! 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 ანრი! ბრავო! ბრავო! მოდი იტირე, მოდი. მოდი. გინდა? მომე მკერდი. მოდი. ბოდიში აქ არა მაქვს უფლება რომ ის რაღაცეები ქებათა კიბა გავაკეთო ხოლმე რაღაცნაირი ესე აქ ვადიდო ადამიანები და ქვემოთ იმიტომ დამაგვიანა და შემოდი ქვემოდან მიტექი და ბრავოს ვყიროდი მაპატიეთ. მადლობა დუდი. ბრავო. ძალიან მაგარი იყო. ვიტყვი რა, ხო შეიძლება? აი ძალიან მაგარი იყო, მადლობა ანრის ამ არაჩვეულებრივი დუეტის შერჩევისთვის. მადლობა თქვენ ასეთი შეფასებისთვის და ასეთი ემოციისთვის. მე ჩემი სახელით ვიტყვი, ხო შეიძლება ხო მაქვს უფლება როგორც უბრალო კიდე მოდი დუდა აგერ დაჯექე, აქედან. შეგიძლია დუდა, შენ ყველაფრის უფლება გაქვს. დიდი მადლობა. ეს იყო ძალიან მაგარი დუეტი. უფ, აი კანფეტი. უღრმესი მადლობა. მადლობთ. მადლობთ თქვენ ბიჭებო. ბიჭებო. ეხლა მოვისმენ კონკურენტი მწვრთნელების აზრებს. მოდი აქედან დავიწყო. გახსოვდეთ რომ კონკურენტები ხართ. კონკურენტები კი ვართ, მაგრამ არ შემიძლია რომ არ გითხრათ, ეს იყო ძალიან მაგარი შესრულება. ალექსანდრეს ექსცენტრიულობა, სიგიჟე, აბსოლუტურად ალექსანდრე, აი ისე იყავი სიმღერაში თავიდან ბოლომდე, რომ როგორ გითხრა, გადარეული ვარ და რაც შეეხება ვანოს. იქით ალექსანდრე იგიჟებს თავს, ესე იგი ხან ერთ ფეხზე დგას, ხან მეორე ფეხზე დგას და აქედან ვანო ძალიან დინჯად სერო პერ მე, იქით აი მოკლედ ეს იყო ძალიან მაგარი რინგი, ძალიან მაგარი დუეტი და ბრავო ბიჭებო. მადლობა თქვენ. მადლობა. ბრავო. ქეთა რას მეტყვი? ძალიან მაგარი იყო, ანუ იმდენად. განსხვავებული ვოკალი იყო და ისე მაგრა უხდებოდით ერთმანეთს. აი მაინც ხვდები ხო და ანდრე გილოცავ. იყო ძალიან მაგარი ნომერი და თითოეული თქვენთანგანი კიდევ ერთხელ განვმეორდები რა, იმიტომ რომ ანუ ბლაინდების მერე რატო ნერვიულობდით ხალხნო ესე მაგრა ბლაინდებზე რომ ესე დაგვაგოიმეთ და წასულხართ მერე სხვა მწვრთნელებთან. ანუ გილოცავთ, გილოცავთ, ძალიან მაგარი იყო. ძალიან გაზრდილები ხართ უკვე. უძლიერესი ბრძოლა იყო ეხლა ჩემ თვალწინ, ვოკალურად უძლიერესი გამართული, ტემბრალურად როკის, სოულის და ბლუზის ალექსანდრე წარმომადგენელი და ოპერის უსუფთავესი სიძლიერის და წკრიალა კაშკაშა ბგერების გამომტყორცნავი ვანო და აქედან გამომდინარე მე უბრალოდ მინდა გითხრათ დიდი მადლობა ჩემო ლამაზო ბოქსიორებო. ძალიან მაგრები ხართ, მადლობთ. ძალიან მაგარია. ეს უკვე ანრის ძალიან დიდი ამბავი იქნება, არა, არა მგონია რთული არჩევანი იყოს ამ შემთხვევაში, ან ირჩევ კლასიკურ მიმართულებას, ან ირჩევ მეორე კლასიკურ მიმართულებას. მე ორი მიმართულებაა აქ რა. პირველ რიგში ერთი წუთით მინდა მოვეფერო ამ ბიჭებს, იმიტომ რომ საოცრება გააკეთეს. მე როგორც მწვრთნელი პირველ რიგში ამაყი ვარ, ძალიან ამაყი ვარ, რადგან ჩემს უძვირფასეს კოლეგებში ერთადერთი ვიყავი, რომელიც ამ ბიჭებს მოუტრიალდა. თქვენ საკუთარ თავებსაც გადაახტით, მეც გადამახტით, ისე იმღერეთ. საოცრება გააკეთეთ. მივიღებ მხოლოდ და მხოლოდ ერთი ფაქტორის გამო გადაწყვეტილებას. როგორც წესი, ასეთ პროექტებში ნაკლებად სყალობენ კლასიკოსებს. კლასიკურ მუსიკას. ვანო რჩება. ვანო რჩება პროექტში? ვანო! ვა, ანრი! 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 გილოცავ. ბრავო! ბრავო! ვანო, გილოცავ, საყვარელო. გილოცავთ, ვანო. აპლოდისმენტები ვანოს და რა თქმა უნდა, ქიტესა წარმოვადგინე. არ გამიბრაზე იცოდე, არასოდეს. ჩვენც ჩაგეხუტებით რა. ძალიან სუპერ მომღერალი. ძალიან მაგარი, მართლა. ცალ ფეხზე ჩაგეხუტებით. ძალიან მაგარი იყო. არაჩვეულიო, პატარა ჯეიმს ბრაუნი. საყვარელო. დიდი მადლობა შენ. ვანოს ვულოცავთ, ის პროექტშია, სამწუხაროდ ქიტესაშვილი ტოვებს მაშინ. ანრი, შენი გადაწყვეტილება ძალიან უცნაური იყო, მაგრამ სუპერი. მიუხედავად იმისა, რომ ალექსანდრემ საოცრებები ჩაიდინა, ფანტასტიკური ვოკალი აქვს მას, არანორმალურად დიდი არტისტიზმის მატარებელია, დიდი ქარიზმა აქვს სცენაზე, მაინც მგონია რომ ის სტილი, ის მიმართულება არის სხვებისგან ამ პროექტში და ვანო ეს ერთადერთი მარგალიტია, ბრილიანტიც კი, იმიტომ რომ მხოლოდ მას შეუძლია ამ პროექტში მონაწილეებს შორის გამოიტანოს უმაღლესი რანგის მუსიკა, რასაც ჩვენ კლასიკას ვუწოდებთ. აი თუ რამეზე მიოცნებია ცხოვრებაში, იყო ეს, ეგეთი ბუმბერაზი ადამიანები ფეხზე დადგნენ ჩემ გამო და აუ, ძალიან გამიხარდა, არ მოველოდი. გული არც დამწყვეტია იმდენად, იმიტომ რომ იმდენი რამე გავაკეთე და ისე შევძელი და ისეთი რაღაცა გავაკეთე, მე თვითონაც გამიკვირდა და ჩემთვის უკვე გამარჯვებაც იყო დღეს რაც გავაკეთე მე რა. წარმატებებს ვუსურვებ ჩემ მეწყვილეს, რავი, გამარჯვებას და ყველაფერს კარგს.